რეალობა, რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობთ და მუშაობთ, მაინც სირთულეს წარმოადგენს შესაძლებლად, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 3 თვე გავიდა, რაც ახალ რეალობაში მუშაობთ, ვისვენებთ, გვაქვს ურთიერთობა კოლეგებთან, მეგობრებთან, სწავლობთ და ასე შემდეგ. პანდემიამ აბსოლუტურად ყველა ბიზნესს რთული და კომპლექსური პრობლემები შეექმნა. ხშირ შემთხვევაში ამ პრობლემების მოგვარების სავარაუდო მეთოდებიც კი ბუნდოვანია თუ რა შეიძლება იყოს. ძალიან ბევრი ექსპერტი თუ სფეროს წარმომადგენელი საკუთარ მოსაზრებებს გვიზიარეთ თუ რა შეიძლება იყოს ის სავარაუდო და ეფექტური საშუალება თუ გზა, რაც ორგანიზაციებს საშუალებას მისცემს ეფექტურად დაძლიონ კრიზისი და შეეგუონ ახალ რეალობას. პანდემიამ ძალიან რთული და ჩემი აზრით რთული და კომპლექსური პრობლემები შექმნა ასევე ადამიანური რესურსების მართვაში. შეგვიძლია ვივარაუდოთ და ალბათ აღარც არის სავარაუდო, როდესაც ორგანიზაციაში დგება კრიზისი, პირველი თუ არა მეორე კითხვა, რაც ჩდება ხოლმე მენეჯმენტის მხრიდან არის ეს, რომ რა შეიძლება შევამციროთ ადამიანური რესურსების მართვაში და დავზოგოთ ფინანსური რესურსი. დღევანდელ რეალობას თუ გადავხედავთ და წინა პერიოდს, რაც მაგალითად ამ პერიოდამდე ხდებოდა და მიმდინარეობს ორგანიზაციებში, ამას ადასტურებს ფაქტიურად ყველა ორგანიზაციაში ადამიანური რესურსების მართვის ძირითადი სამუშაოები შეჩერდა ან გაურკვეველი ვადით გადაიდო. შეჩერდა ტალანტების დაქირავება, შეჩერდა ან გადაიდო სწავლებისა და განვითარების პროგრამები, შეჩერდა ან გაურკვეველი ვადით გადაიდო მოტივაციისა და თანამშრომლების ჩართულობის პროგრამები, შეჩერდა და მიმდინარეობს ფიქრი და მსჯელობა იმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს თანამშრომლების შეფასება, განსაკუთრებით ახალ რეალობაში, როდესაც კომუნიკაცია და საქმის კეთება ხდება დისტანციურად და არ გვაქვს ერთმანეთთან კომუნიკაციის თუ ინფორმაციის გაცვლის შესაძლებლობა ისეთივე ინტენსიური, როგორც ჰქონდა პანდემიამდე, შეჩერდა და გადაიდო, რა თქმა უნდა, ტალანტების განვითარებისა და ლიდერების განვითარების პროგრამები. ჩემი აზრით, დღევანდელი კრიზისული და პოსტკრიზისული პერიოდის მთავარ რისკს წარმოადგენს სწორედ ეს, რომ ორგანიზაციამ არ დაკარგოს ცოდნა და ამას ორ დროში ორგანიზებაში მოვიაზრებ. პირველი არის ის, რომ რაც წეღანა აღნიშნა, როდესაც კრიზისული პერიოდი არის ორგანიზაციაში, არის მცდელობა და ცდუნებაც, რომ შევამციროთ ადამიანები და მათთან დაკავშირებული ხარჯები. აი ამ შემცირების დროს, როგორც წესი და ხდება ხოლმე ესე, ორგანიზაცია ღირებულ ცოდნას კარგავს. ცოდნა, რომელიც ორგანიზაციაში იქმნებოდა და ვითარდებოდა კონკრეტული სისტემური მიდგომებით, ცოდნა, რომელიც საჭირო შეიძლება აღმოჩნდეს მომავალი ოპერაციების აღსადგენად თუ წასამართად ან ახალი სამუშაოების შესასრულებლად და ცოდნა, რომელიც ორგანიზაციაში შეიძლება რომ გრძელვადიან პერსპექტივაში დაჭირდეს. ეს არის ის, რაც მგონია, რომ რისკი, რომელიც წარსული შედეგებთან თუ გამოცდილებასთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება მეორე რისკს, ჩემი აზრით, ეს არის რისკი, როდესაც კრიზისულ პერიოდში ცოტა რთული და ბუნდოვანია ხოლმე, გავიაზროთ, რა შეიძლება იყოს ის კონკრეტული ცოდნა, ან უნარები, ან კომპეტენციები ზოგადად, რაც ბიზნესს დასჭირდება პოსტკრიზისული პერიოდის შემდეგ ეფექტურად და წარმატებულად შეასრულოს ძირითადი ფუნქციები თუ შეასრულოს ძირითადი ოპერაციები. დღევანდელი ჩემი მოსაზრება ესეთი სახით შემიძლია შემოგთავაზოთ, რომ ცდუნება და რისკი დაიკარგოს ძირითადი ცოდნა, ან ვერ მოვახერხოთ ცოდნის შეძენა მაღალია, რადგან კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კრიზისის დროს რთულია სწორი გადაწყვეტილების მიღება და რთულია, რა თქმა უნდა, იმის გააზრება, თუ რა უნდა იყოს მომავალი ცოდნები, ის რაც საჭირო იქნება ორგანიზაციაში, ორგანიზაციის წარმატებული ოპერირების უზრუნველსაყოფად. თუმცა ამ რისკს ასევე ახლავს საინტერესო შესაძლებლობები, რასაც პოსტკრიზისული პერიოდი გვთავაზობს და არა მაგალითად გვეუბნება, რომ ეს აბსოლუტურად რეალური მოცემულობა იქნება. ძალიან ბევრი მოსაზრებაა იმის შესახებ, რომ თურმე აღმოჩნდა დისტანციურმა მუშაობამ უფრო მეტი შედეგი მოუტანა ბიზნესებს, ვიდრე მაგალითად ფიზიკურად ოფისში მუშაობამ. მოსაზრებები არსებობს უკვე იმაზე, რომ როგორი უნდა იყოს მაგალითად ვირტუალური გუნდის მართვის ეგრეთ წოდებული წესები.
არსებობს უკვე მოსაზრება იმაზე, რომ რა უნდა იყოს ლიდერის ის თვისებები, რაც ვირტუალური გუნდის, რომელიც შეიძლება გაგრძელდეს პოსტკრიზისულ პერიოდშიც, როგორი უნდა იყოს ვირტუალური გუნდების მართვისთვის საჭირო უნარები და ასე შემდეგ. თუმცა ესენი კვლავ ვარაუდებია და შესაბამისად ის, რომ ეს რისკი რა უნდა იყოს მომავლის ცოდნა სწორად განსაზღვროთ და არ გავუშვათ შანსი ამ ცოდნის განვითარებისთვის, კვლავ არსებობს. მაგრამ აქვე არსებობს საინტერესო შესაძლებლობები ზუსტად მომავალი პერიოდისთვის მოსამზადებლად, რადგან თუ დავფიქრდებით და თუ დავაკვირდებით იმ მოსაზრებებს თუ გამოცდილებებს, რასაც დღეს ხშირად ვკითხულობთ ან ისმენთ ხოლმე, შეიძლება ვივარაუდოთ და ვთქვათ, რომ ალბათ ვირტუალური გუნდთან მუშაობის ალბათობა იქნება მაღალი და შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ვირტუალურ გუნდთან მუშაობისთვის აუცილებელი ცოდნები იქნება, რა თქმა უნდა, კარგი ლიდერობის კარგი უნარები, რასაც ისედაც ფიზიკურ სივრცეში მუშაობის დროს ვცდილობდით, რომ როგორც საინტერესო პროექტი თუ აუცილებელი ცოდნა განგვევითარებინა ორგანიზაციაში, აუცილებლად იქნება ახალ რეალობაში და პოსტკრიზისულ პერიოდში თანამშრომლების ცოდნისა თუ შედეგების შეფასების ვირტუალური მოდელიც, რაც რა თქმა უნდა განსხვავებული იქნება და აქ მოსაფიქრებელია, როგორ უნდა შევაფასოთ მაგალითად და როგორ უნდა გავიაზროთ თანამშრომლის ქცევა, ან საქმის შესრულების ქცევა, მაშინ როდესაც ვერ ხედავთ თანამშრომელს და ყველაზე საინტერესო არის ის, რაც ცოდნის დაკარგვასთან შემიძლია ისევ დავაკავშირო, ეს არის ადამიანების მოტივაციის შენარჩუნება პოსტკრიზისულ პერიოდში, რადგან ეს ყველაზე რთული თემა იყო ისედაც, როდესაც მუშაობდით ფიზიკურ სივრცეში და ვირტუალურ სივრცეში კი აი ამ მიმართულებამ საკმაოდ ბევრი გამოწვევა შეექმნა. ჩემი აზრით, ყველაზე ძირითადი და მნიშვნელოვანი რისკი არის ეს საჭირო ცოდნის დაკარგვა, რადგან რთულია განსაზღვრო, რა ცოდნა აღარ დამჭირდება, რა ცოდნა უნდა მოვიშორო პოსტკრიზისულ პერიოდში და რთულია იმის განსაზღვრა, რა ცოდნა უნდა განმავითარო ან შევიძინო პოსტკრიზისულ პერიოდში. მეორე რისკს, რაც წარმოადგენს, არის ის ჩემი მოსაზრება არის ის, რომ აი სისტემები და პრაქტიკები, რაც პანდემიამდე არსებობდა ორგანიზაციაში, იყოს მცდელობა მათი არასწორი ადაპტაციის ახალ რეალობასთან მიმართებაში. თუმცა აი ეს რისკი ასევე საინტერესო შესაძლებლობას იძლევა, აქ შეგვიძლია ვივარაუდოთ და შემიძლია შემოგთავაზოთ კიდევაც, რომ ორგანიზაციებმა შეიძლება ცადონ და მენეჯერებთან და ლიდერებთან ერთად დასხდნენ მოიფიქრონ, თუ რა უნდა იყოს ის პრაქტიკები და პროცედურები, რომლებიც თანაბრად ოფლაინ და ონლაინ უნდა შეძლოს თანამშრომლების შერჩევაც, თანამშრომლების ონბორდინგიც, მათი სწავლებაც, განვითარებაც და რაც ყველაზე მთავარია ისევ მათი ჩართულობისა და მოტივაციის შენარჩუნება. ერთ-ერთი საინტერესო რისკი, რომელსაც ასევე საინტერესო შესაძლებლობა ახლავს, ეს არის რა თქმა უნდა ანაზღაურება, რადგან რა კი კრიზისია, აბსოლუტურად ყველა ბიზნესი ცდილობს, რომ გონივრული, ეგრეთ წოდებული გონივრული ხარჯი, ანუ ხარჯით ეფექტური სისტემები და პრაქტიკები და ზოგადად ოპერაციები გააგრძელოს. შესაბამისად, ფინანსური რესურსის სწორად განკარგვა ადამიანური რესურსების მართვის მენეჯერებისთვისაც საკმაოდ საინტერესო გამოწვევა იქნება, რადგან წინა კრიზისებიდან გამომდინარე მცდელობა იყო ესეთი, რომ ან შევამციროთ, ან გავყინოთ ანაზღაურებები და მოდი გადავდოთ საბონუსი ანაზღაურებები, რადგან ამისი დრო ეხლა აღარ არის. თუმცა ახალი რეალობა უკვე მოითხოვს ფიქრს იმაზე, რომ თუ დაუშვათ ქონდა შედეგებზე მიმართული და ზოგადად თანამშრომლის მზარდ შედეგებზე მიმართული საბონუსი ანაზღაურებები, რა შეიძლება იყოს პოსტკრიზისულ პერიოდში ის ეფექტური ანაზღაურების მოდელი თუ სტრატეგია, რაც თანამშრომლების რა თქმა უნდა მატერიალური მოტივაციისთვის და შენარჩუნებისთვის, ყველაზე მთავარი ეს არის, შენარჩუნებისთვის აუცილებელი იქნება.
სავარაუდოდ მოსაფიქრებელი იქნება ისევ ახალი დიზაინი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკაში უკვე არსებობს და ეს ორგანიზაციის გრძელვადიანი შედეგების ანაზღაურებაზე არის მიღმული. ანუ აქ საუბარია იმაზე, არა მარტო ინდივიდუალური და მაგალითად კვარტალური ან 6 თვეში ერთხელ წამახალისებელი, არამედ ორგანიზაციის გრძელვადიანი ღირებულებისა თუ შედეგების განაწილება თანამშრომლებისთვის. ყველაზე საინტერესო სამი საინტერესო რისკი გამოვყავე პირადად მე და ერთ-ერთი საინტერესო ჩემი აზრით არის მაინც დავარქვათ მოტივაცია, თანამშრომლების მოტივაცია, რომელიც როგორც წერან მოახსენე ფიზიკურ სივრცეში რთულია და განსაკუთრებით რთული არის ვირტუალურ სივრცეში, რადგან აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი რამე ჩვენს პროცესებს თუ სისტემებს აკლია სწორედ ამ მიმართულებით და ეს ნაკლებობა თუ სიმცირე, რაშიც გამოიკვეთა არის ფაქტიურად სოციალური თუ ადამიანური ფაქტორები თუ ღირებულებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის იგივე ადამიანებთან გრძელვადიან პერსპექტივაში წარმატებული საქმიანი და არასაქმიანი ურთიერთობების შესანარჩუნებლად, რასაც ხშირად ხვდებით ხოლმე წამყვან გამოცემებში, როდესაც ვამბობთ, რომ თურმე ჩვენ გვჭირდება სოციალური კონტაქტი. სოციალური კონტაქტი ფიზიკურ სივრცეში ასე თუ ისე გქონდა, ხომ? გვინდა არ გვინდა, შეიძლება შევიდეთ კოლეგას დაველაპარაკოთ, შეიძლება სულაც არ იყოს ეს მამოტივირებელი კომუნიკაცია, მაგრამ კონტაქტი არსებობს. ანუ ჩვენ გვაქვს გქონდა იმის შეგრძნება, რომ ჩვენ ვართ გუნდის წევრი და ჩვენთვის საჭირო კითხვაზე ან ჩვენთვის საჭირო პრობლემაზე ვიღაცა გაგვიზიარებდა საკუთარ გამოცდილებას ან გაგვიზიარებდა საკუთარ მოსაზრებას ან თუნდაც გამოხატავდა მხარდაჭერას. ანუ ეს ემოციური კავშირები ამ სოციალური კონტაქტის დროს არსებობდა. დღევანდელი რეალობა კიდევ ამ მხრივ სავსებით განსხვავებულია და ძალიან რთულია გაიაზროს ადამიანმა, როგორ უნდა მოვახდინოთ ამ სოციალური კონტაქტების შენარჩუნება დისტანციურად, მიუხედავად იმისა, რომ უკვე გვაქვს დიდწლიანი გამოცდილება სოციალურ ქსელში დამეგობრების, მოსაზრებების გაცვლის და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე რთული და საინტერესო რისკი, რამაც საინტერესო გამოწვევა შექმნა და ამ გამოწვევას მე ასეთი სახელი დავარქვი, რომ თუ დავუშვათ პანდემიამდე, ბიზნესები მაინც აქცენტს აკეთებდნენ და ფოკუსირებული იყვნენ ბიზნესის შედეგებზე, დღეს აუცილებლად გახდება, შეიძლება ითქვას პირველი პრიორიტეტი ბიზნესებისთვის ადამიანების საჭიროებებზე ფოკუსი, რაც თავის თავში მოიაზრებს კომუნიკაციის ახალი და ძალიან ეფექტური საშუალებებისა თუ მეთოდების შექმნა ორგანიზაციაში, ანუ რაღაც სისტემური მიდგომის მოძებნა და მეორე, რაც ძალიან საინტერესოა პირადად ჩემთვის, ლიდერების ახალი განვითარების პროგრამის თუ მიმართულებებზე ფიქრი, რაც კვლავ ისევ გადის ადამიანებთან ურთიერთობებზე და ადამიანური ღირებულებების შენარჩუნებაზე, ვინაიდან მეც ვადასტურებ, რომ დისტანციურად მუშაობა თავის თავში მოიაზრებს იმას, რომ ადამიანს არ აქვს განცდა, რომ რომელიმე გუნდის წევრია, ანუ ნაკლები განცდა აქვს, მეორე არ მაქვს კონტაქტი და მარტო ვარ და ეს სიმარტოვის განცდა კიდევ ერთ სტრესს წარმოადგენს. მესამე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, საჭირო ინფორმაციის ან ცოდნის მიღება და მეოთხე, ჩემი აზრით, ეს ემოციური მხარდაჭერის გამოხატვა, რაც შესაძლებელი იყო ხოლმე ფიზიკურ სივრცეებში. დასკვნის სახით შემიძლია გაგიზიაროთ ჩემი ესეთი სუბიექტური მოსაზრება, რომ თუ პანდემიამდე ორგანიზაციებში სტრატეგიულ ამოცანებს მაინც ბიზნესის შედეგებამდე მივყავდით ხოლმე, დღეს აუცილებლად გახდება, პირველი თუ არა მეორე ძირითადი მიზანი იქნება აუცილებლად ადამიანების შენარჩუნება, თუმცა აქ ფიზიკურ შენარჩუნებაზე არ ვსაუბრობ, აქ ვსაუბრობ ადამიანების ემოციების შენარჩუნებაზე, რადგან ობიექტურად რისკი და ფსიქოლოგიური განწყობა ძალიან ნეგატიური გვაქვს. მეორე, ობიექტურად რისკი და ფსიქოლოგიური ნეგატიური განწყობა მაღალია, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა ადამიანის საქმე და სამუშაო ადგილი კითხვის ნიშნის ქვეშ გვაქვს და მესამე, რეალობა, რომელიც მოითხოვს, რომ უფრო მეტად საკუთარ თავზე იყოს ადამიანი, საკუთარ თავსა და უნარებზე არის ადამიანი, მაგალითად
დაკავშირებული თუ დაფუძნებული თუ როგორ ვთქვათ, საკუთარ თავს ენდობა, აი ეს მოცემულობა აუცილებლად მოითხოვს იმას, რომ მას ჰქონდეს მხარდაჭერა ერთი გუნდის წევრებისგან, ემოციური მხარდაჭერაზე ვსაუბრობ და მეორე აუცილებლად ლიდერებისგან. თუ დავუშვათ პანდემიამდე ბიზნესები იყო ძირითადად ფინანსურ შედეგებსა და წარმატებაზე ფოკუსირებული, 21 საუკუნე ჩემი სუბიექტური მოსაზრება ეს აუცილებლად უნდა იყოს ადამიანზე ფოკუსირებული სისტემები. წინააღმდეგ შემთხვევაში ის რისკები, რაზეც ვისაუბრე, ცოდნის დაკარგვა, რომელიც გულისხმობს ფიზიკური ცოდნის დაკარგვას, ნამდვილად მენტალური ცოდნის დაკარგვას და გაუფასურებას და შესაძლებლობების ხელიდან გაშვებას და რა თქმა უნდა ემოციური ცოდნის, რაც мотивაციასთან არის დაკავშირებული, აი ამ ცოდნის დაკარგვასა და გაუფასურებასთან, ძალიან რთული იქნება, რომ ბიზნესმა ამ სამი ძირითადი ცოდნის გარეშე დღეს უпростоრად მომავალში შეძლოს ფუნქციონირება. როგორც გვაჩვენა გამოცდილებამ და ფაქტებმა, რაზეც საუბრობთ, ადამიანის ჯანმრთელობის რისკი არის ბიზნესის ნომერ პირველი, ადამიანის ჯანმრთელობის რისკების მართვა არის ბიზნესის ნომერ პირველი ამოცანა, რომ ყავდეს გუნდი ჯანმრთელი და ჯანმრთელობის რისკი მართვადი იყოს და მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. მეორე არის ჰქონდეს ის ცოდნა, რაც აუცილებელი არის ბიზნესის წარმატებისთვის და მესამე ჰყავდეს ძლიერი ლიდერშიპი, იმიტომ რომ დღეს ადამიანებს ისე როგორც არასდროს აუცილებლად სჭირდება ემოციური მხარდაჭერა. ეს ლიდერებისთვისაც საკმაოდ რთული გამოწვევა, მაგალითად მე აღმოვაჩინე, რომ აი ამ ვირტუალური მუშაობის დროს აუცილებელია რაც შეიძლება მეტი კომუნიკაცია და რაც შეიძლება აქცენტის გაკეთება იმაზე, თუ როგორ გრძნობს ადამიანი თუ კოლეგა თავს და არა მაგალითად რა არის მისის შესასრულებელი სამუშაოები. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ესეთი კრიზისი რაღაც ახალ გამოცდილებას ქმნის ბიზნესებისთვის ხოლმე. შეიძლება მე პირადად დიდად არ მომწონს აი ეს ახალი გამოცდილებებთან შეგუება, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ყოველთვის სტრესული არის და განსაკუთრებით ახლა არის სტრესული, იმიტომ რომ ფაქტიურად მართლა არავინ არ ვიცით თუ როგორ უნდა ვიმუშაოთ მომავალში. მე ვფიქრობ, რომ ეს კრიზისი საინტერესო აღმოჩნდა სალსახად მენეჯმენტისათვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრაქტიკა თუ მიდგომა იქნება შესაძლებელი და არა ისე ძველი მეთოდიზე, მაგალითად აქცენტის გადატანით. ეს ჩემი აზრით გრძელვადიან პერსპექტივაში აღარ იქნება ეფექტური. ადამიანები დააფასებენ და აღიარებენ ისეთ ორგანიზაციებს, სადაც ადამიანურ ღირებულებებს ენიჭება ნომერ პირველი პრიორიტეტი, ადამიანები აუცილებლად გაჩერდებიან და იქნებიან ისეთი გუნდის წევრები, სადაც ურთიერთობებს და ემოციურ კავშირებს უფრო მეტად დააფასებენ, ვიდრე მაგალითად ფინანსურ შედეგებს და ბიზნესის წლის ბოლოს ბიზნესის მიერ მიღწეულ შედეგებს. რომ შევაჯამოთ, პანდემიამ ორგანიზაციებს, ბიზნესებს და ლიდერებს და ზოგადად მენეჯმენტის თეორიას ახალი რეალობა შესთავაზა. ვიფიქრეთ თქვენს თანამშრომლებზე, როგორც ადამიანებზე და არა მაგალითად როგორც საქმის შემსრულებლებზე. ცოტა კი მაშინაც რა იქნება რეალობა, მაგრამ ჯერა რომ უფრო საინტერესო იქნება გარემო, რომელშიც ჩვენ ვიმუშაობთ. ალბათ წინა პლანზე და ნომერ პირველი პრიორიტეტი გახდება ურთიერთობა ჩვენი გუნდის წევრებთან, რაც სავსახად საინტერესოა. თუნდაც იმიტომ, რომ აი ძლიერი და შეკრული გუნდი, ხშირად საუბრობენ ხოლმე ამაზე, ორგანიზაციის წარმატებისთვის აუცილებელი პირობა და აი ახლა არის ის რეალობა, რომელიც ამას დაადასტურებს, რომ ეს მოსაზრება ნამდვილად შეესაბამება ჭეშმარიტებასაც და ნამდვილად შეუძლია რეალური შედეგების მოტანა. ვფიქრობ, რომ ადამიანზე ფოკუსირებული ორგანიზაციები უფრო საინტერესო იქნება მომავალში და ადამიანური რესურსების მენეჯერებსაც საინტერესო და ინოვაციური პროექტებისა თუ პროგრამების მოფიქრება მოგვიწევს აი ამ ურთიერთობების შესანარჩუნებლად, გასამტკიცებლად და გასაუმჯობესებლად. გმადლობთ.